მოსულები იყვნენიქ სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლები და ჩემი კურთხევა ესეთია, რომ ისინი არ იქნენ იქ შეშვებული. Რატო? იმიტომ არ შეუშვეს, რომ ეს არის ხალხი, რომელიც ოფიციალურად ითხოვს ერთნაირსქესიანთა ქორწინების დაკანონებას. ჩემი პირადი აზრია ასეთი, რომ ამ ხალხის ბავშთა სახლში კი არა, ნებისმიერ პატიოსან ოჯახში შეშვება არ შეიძლება. წაბილწავენ იქაურობას. აი ამიტომ იმ ბავშვების სული მე მაბარია, იმ ბავშვების ბედზე მე ვარ პასუხისგებელი ღვთისწინაშე და მე ვთვლი, რომ იმ დაწესებულების შეშვება ბავშვთა სახლში და ბავშვებთან მიშვება, რომლებიც ითხოვენ ერთნაირსქესიანთა ქორწინების დაკანონებას საქართველოში, ეს არის უმძიმესი დანაშაული და ეს არის იმ სიწმინდის წაბილწვა, რომელიც იქ ტრიალებს. ცილისწამლები არიან საშინელი. აი გამოვიდნენ და თქვენ რომ სოციუმში არ არიან ეს ბავშვები. ეს არის აბსოლუტურად უაზრო სიცრულეები. ნინოწმინდაში ქართული სკოლა არ იყო და ამ ბავშვების ბაზაზე დაარსა ქართული სკოლა. ჩვენი პანსიონატის ბაზაზეა ქართული სკოლა, საჯარო სკოლა. ყოველდღე დადიან სკოლაში. ყოველდღე გარეთ გადიან თამაშობენ. როგორ არ არიან სოციუმში. ესეთი რამე თქვენს კიდე, რომ ჯანდაცვის ხალხს არ უშვებენო და სოცმუშაკის არ უშვებენ შიგნით. ბროლის მოსულა ჯანდაცვის მუშაკი და არ შემოგვიშვია.